მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა რომ გამოძებნეთ, გამონახეთ დრო და მობრძანდით. ყველას გიხდით განსაკუთრებულ მადლობას. მე მგონი ორ მაგაცაც სიამოვნოა დღევანდელი ჩვენი შეკრება, იმიტომ რომ მათ ვიც დიდი ხანია ერთმანეთი არ გინახავთ, მოგეცათ საშუალება რომ გაესაუბროთ ერთმანეთს და მეორეც იმიტომ რომ მართლა ძალიან მნიშვნელოვან მოვლენასთან გვაქვს დღეს საქმე. იმიტომ რომ უნდა გავაკეთოთ ასე ვთქვათ წარდგენა იმ ორი კრებულის, რომელიც გამოიცა ცოტა ხნის წინ, უბრალოდ აპრილის ბოლოს კანადაში და რომელიც გახლავთ თქვენი მოხსენებების კრებული 2015 წლის კონფერენციაზე. მე დეტალურად ამ წიგნებზე არ ვისაუბრებ. უბრალოდ მინდა გითხრათ, როგორ დაიწყო ეს ყველაფერი და რატომ ენა და ტერიტორია 2, სად იყო ის ენა და ტერიტორია პირველი და როგორ გაგრძელდება ეს ყველაფერი. ძალიან საინტერესო ისტორია აქვს. ვინაიდან ჩვენ ქალბატონი თინა აქ ბრძანდება მამაცაშვილი, ინგა ხუტიძე ახლა საფრანგეთშია და ვერ ჩაგვერთვება, თორე ჩვენ სამნი მოვხვდით 2010 წელს კანადაში იგივე კონფერენციაზე ენა და ტერიტორია. ოღონდ არ ერქვა მას ენა და ტერიტორია 1. ეს იყო 2010 წელი. არაჩვეულებრივად ორგანიზებული. ჩვენ ისეთი აღფრთოვანებულებით ჩამოვედით. დაახლოებით 350 მეცნიერი მონაწილეობდა და ორგანიზატორები იყვნენ იმდენად, როგორ გითხრათ, არ ჩამდნენ საერთოდ. არც ხმა ისმოდა, არც რაღაცა გამძაფრებული რეაქცია, იმიტომ რომ რაღაც არ გამოვიდა, იმიტომ რომ ყველაფერი იყო არაჩვეულებრივად ორგანიზებული. გამოხდა ხანი 2 წლის შემდეგ ამ ორგანიზატორებს მე ვხვდები. მე და თინიკო ვხვდებით მასში რა ქვია, ექსამ-პროვანსში. არ გახსოვს? ექსამ-პროვანსში შევხვდით სხვა კონფერენციაზე. ნუ მათ რა თქმა უნდა ჩვენ არ ვახსოვდით. მაგრამ სხვა მეგობრები ყავდა ამასობაში დამეგობრებული ძალიან არაჩვეულებრივი, რამდენი დღე გავატარეთ, მგონი 10 დღე სედბერიში, ეს არის ონტარიოს შტატი, ინგლისურენოვანი შტატია პრინციპში, მაგრამ თვითონ უნივერსიტეტი, ლორანსიენის უნივერსიტეტი არის ორენოვანი და იმ წელს აღნიშნავდნენ 50 წლის თავს ამ უნივერსიტეტის დაარსებიდან. და ნუ გამოვემცნაურეთ მე და თინიკო, რა თქმა უნდა, ორგანიზატორებს და ვუთხარით რომ ძალიან გაგვიხარდა მათი ნახვა. და რაღაც მომენტში ერთ-ერთი ორგანიზატორი არის რეგიგი გვეუბნება, რომ საერთოდ გვინდაო, რომ ტრადიცია დავამკვიდროთო და კიდევ ჩავატაროთო სხვა ქვეყანაში მსგავსი იგივე სახელწოდების კონფერენცია. და მე ვუთხარი, რომ თუ საქართველოს რამეს გეუბნებათ, იქნებ საქართველოში ჩავატაროთ. და მე თახმნერ კი ბატონო. ამით დასრულდა ჩვენი საუბარი. 1 წლის შემდეგ ამჯერად მარტო მე ვხვდები მათ ეგრეთ წოდებულ მავრიკიაზე, მორისის კუნძულზე და იქ უკვე მოვილაპარაკეთ, რომ აუცილებლად თბილისში ჩავატარებდით ამ კონფერენციას. იქ რაღაცა თავგადასავლები იყო, მაგრამ ამაზე არ შეგაწყენთ. პრინციპში შევთანხმდით და ერთ-ერთი ორგანიზატორი ჟული ბუასონო 2014 წელს ჩამოვიდა და მე მგონი ჩამოვიდა, იმიტომ რომ ენახა რამდენად შესაძლებელი იყო მართლა ჩვენთან ასეთი კონფერენციის მოწყობა. და ამ დროს ჩვენ ვატარებდით დოქტორანტების კონფერენციას, ჩვენი სადოქტორო კოლეჯის მიერ ორგანიზებული დოქტორანტების კონფერენციას და იმ კონფერენციასაც დაესწრო. ნუ ყოველ შემთხვევაში ნახა, რომ შესაძლებელია, რომ ჩვენს უნივერსიტეტში ასეთი კონფერენციის ორგანიზება შესაძლებელია. და ასე დავარქვით ამ კონფერენციას ენა და ტერიტორია 2. ანუ და ჩატარდა ეს, როგორც გახსოვთ, 2015 წელს. პირველი კონფერენციიდან 5 წლის შემდეგ. მაგრამ ჩვენთან ჩატარებულ კონფერენციას ჰქონდა ის ძალიან დიდი პლუსი, რომ მათ დაინახეს, რომ კარგი იქნება თუ გავაგრძელებთ და ყოველ 2 წელიწადში ერთხელ ჩავატარებთ ამ კონფერენციას სხვადასხვა ქვეყანაში. და მაშინვე შევთანხმდით ამ ჩვენი კონფერენციის დასასრულს, რომ 2 წლის შემდეგ, ანუ 2017-ში, შემდგომი კონფერენცია მოეწყობოდა მაროკოში და ქალბატონ ნინო ფირცხალავას და ქალბატონ ნათალა მაღალაკერიძეს ჩვენ გქონდა პატივი ჩემთან ერთად, რომ ამ კონფერენციაში, ანუ
ენა და ტერიტორია 3 იქ მიგვიღო მონაწილეობა. თუ პირველი კონფერენციის მასალების გამოცემამ კარგა გვარიანად დააგვიანა, ძალიან ბევრი ვიშრომეთ, ჩემი დამსახურება არ გეგონოთ, ისევ ის არაჩვეულებრივი ორგანიზატორები მოვახერხეთ, რომ პრაქტიკულად ალბათ წელიწად ნახევარში მოვახერხეთ აი ამ ორი კრებულის გამოცემა. თუ გავიხსენებთ, რომ მონაწილეთა რაოდენობა დაახლოებით 100 იყო, 99 მოხსენება მოვისმინეთ, მერე გამოვაცხადეთ ეგრეთ წოდებული დედლაინი, რომ როდის უნდა წარმოედგინათ და რა ფორმით უნდა წარმოედგინათ მომხსენებლებს თავიანთი ტექსტები, მერე სანამ ესენი გაეგზავნათ ორ ანონიმურ ექსპერტს თითოეული ტექსტი, ზოგი გამოიხშირა, ზოგმა არ გამოგვიგზავნა და საბოლოოდ შევჯერდით და ჩვენ გამოვაქვეყნეთ ამ ორ კრებულში 39 ტექსტი. პირველ წიგნში ლურჯ წიგნში 20 ტექსტია და მეორე წიგნში 19. კი, მაგრამ ყველაზე საინტერესო მაინც და ძალიან დიდი პლუსი გახლავთ ამ გამოცემის ის, რომ ერთვენიერ დღეს ჩვენ მუდმივი ყოველდღიური მიმოწერა ქონდა ბუნებრივია, იმიტომ რომ მუშაობდით ამ ტექსტების შერჩევაზე, ვკითხულობდით, ვასწორებდით და ასე შემდეგ და მთავაზობს ის ორი ორგანიზატორი, რომ ის მოხსენებები, რომლებიც ქართულად გაკეთდა და რომლებიც მივიღეთ და გადაითარგმნა ზოგი ფრანგულად, ზოგი ინგლისურად, გამოვაქვეყნოთო ქართულადაც. და ამ კრებულების მე მგონი ძალიან დიდი პლუსი არის სწორედ ეს, იმიტომ რომ ყოველ შემთხვევაში ეს კრებული გარდა იმისა, რომ გამოვიდა კანადაში, გავრცელდა თქვათ კანადის უნივერსიტეტებში, ეს გავრცელდა ყველა იმ ქვეყანაში, საიდანაც უამრავი მონაწილე იყო და მონაწილეთა რაოდენობა გახდათ ქვეყნების რაოდენობა, საიდანაც მონაწილეობდნენ ჩვენს კონფერენციაში, გახდათ 28. ასე რომ საკმაოდ მასშტაბური კონფერენცია იყო ჩვენთვისაც და საინტერესო ამ ორი მომენტის თვალსაზრისით. ანუ ჩვენ ასე ვთქვათ, შევასრულეთ ჩვენი პირობა და მესამე კონფერენცია ჩატარდა მაროკოში და მე ქალბატონინო და ქალბატონთელა დამეთანხმებიან და დამიჭერენ მხარს და დამიდასტურებენ, რომ ეს იყო იქაც ასევე არაჩვეულებრივად ორგანიზებული იყო, ისევ და ისევ აი იმ ორი პიროვნების წყალობით, ჩვენი კანადელი კოლეგების წყალობით, რომლებიც ძალიან გულით არიან ჩართულები და პროფესიულ დონეზე არიან ჩართულები ყოველთვის ასეთი კონფერენციების ორგანიზებაში. კრებულები გამოიცა მათი დაფინანსებით, ჩვენ მქონდა წარდგენილი პროექტი ეგრეთ წოდებულ IUF-ში, ფრანკოფონიის საუნივერსიტეტო სააგენტოში, ის თანხა მაინც და მაინც დიდი არ იყო, 4000 ევრო გამოგვიყვეს სულ. მქონდა წარდგენილი პროექტი რუსთაველის ფონდში და მე ვიღეთ 39000 ევრო არის დაფინანსება და ყოველთვის როგორც ხდება ხოლმე საფრანგეთის საელჩო, საქართველოს ფრანგული ინსტიტუტი ყოველთვის გვიდგას მხარში და ჩამოიყვანა ორი პროფესორი და ასეთი იყო, ანუ თანადაფინანსება ჰქონდა და რაც შეეხება ლორანსიენის უნივერსიტეტს, მათ თავიანთ თავზე აიღეს ამ კრებულების გამოცემა. და გამოდის სერიაში, რომელსაც ჰქვია მონოგრაფიული სერია ჰუმანიტარულ მეცნიერებებში. ეს ტრადიცია მათთან დამკვიდრებული, იმიტომ რომ ეს ჩვენი ორი კრებული უკვე მე-19 და მე-20 სერიაა. ასე რომ საკმაოდ ნაყოფიერად მუშაობს იქ გუნდი, რომელიც ამ მონოგრაფიების გამოცემაზე აგებს პასუხს, ასე ვთქვათ. რა შემიძლია კიდევ რომ დავამატო? შემიძლია დავამატო ის, რომ როგორც გითხარით, მონაწილეთა რაოდენობა დაახლოებით 100 იყო. მე ციფრებს მოვიშველიებ თქვენის ნებართვით. ქართველებიდან 48 მეცნიერმა მიიღო მონაწილეობა საქართველოს 7 უნივერსიტეტიდან. და ამ 99 მონაწილედან 51 იყო უცხოელი მეცნიერი მსოფლიოს, როგორც გითხარით, 28 ქვეყნიდან. ქართველი მონაწილეებიდან 8 მეცნიერმა ფრანგულად წაიკითხა წარმოადგინა მოხსენება, 9 მეცნიერმა ინგლისურად და 31 მეცნიერმა ქართულად. და როდესაც ჩვენ უკვე გამოვაცხადეთ ეგრეთ წოდებული დედლაინი, როდესაც უნდა წარმოედგინათ ტექსტები,
ყველამ სამწუხაროდ ყველამ არ წარმოგვიდგინა ტექსტი და შესაბამისად გარკვეული ვადები იყო იქ დადგენილი და შესაბამისად ქალბატონ ბელას ეცინება შესაბამისად ბევრი ძალიან საინტერესო მოხსენება ამ ორ კრებულში არ მოხდა. არ მოხდა ისევე როგორც ქალბატონი ბელასი, ასევე ბატონი გიგა ზედანიას ტექსტიც. მან პლენარულ სესიაზე წაიკითხა ძალიან საინტერესო მოხსენება, მაგრამ სამწუხაროდ ხო, აღარ ვამბობ ახლა ქალბატონი ნიროსი და ასე შემდეგ. მაგრამ არის შესაძლებლობა, რომ თუ 30 სექტემბრამდე თქვენ წარმომიდგენთ თქვენს ტექსტებს, ის გამოვიდეს უკვე მაროკოს გამოცემაში. თუ არა და გეპატიჟებით 2019 წელს იტალიაში. სადაც ჩატარდება ტრენტოში, სადაც ჩატარდება უკვე ენა და ტერიტორია 4. ის ოროსნები, რომლებიც პრინციპში ათოსნები არიან, იმათაც უფლება აქვთ, რომ მონაწილეობა მიიღონ. ასე რომ მე თქვათ სარედაქციო კოლეგიას შევთავაზებ, რომ აი ეს მოხსენებები თუ და გაინტერესებთ, იქნებ ყოველ შემთხვევაში ბატონი გიგაზე მითხრეს, რომ რახან ვერ მოასრო, იმიტომ რომ აბსოლუტურად შედგენილი იყო ორივე კრებული და კიდე ორი კვირა ველოდეთ, მაგრამ ვერ მოიცალა ბატონმა გიგამ. იცის ეს ბატონო გიგამ ეს დასმენად არ ჩამითვალოთ. მას უკვე შეუთანხმდი და თანახმაა, რომ მისი ტექსტი გამოქვეყნდეს უკვე მაროკოს კრებულში. და ეს ტრადიცია, რომ იმ ქვეყნის ენაზეც დაიბეჭდოს, სადაც ტარდება კონფერენცია, შესაბამისად მაროკოს კრებულში უკვე ტექსტები იქნება ფრანგულად, ინგლისურად და არაბულად და გვექნება საშუალება დავტკბეთ ულამაზესი ხელწერით. მე ძალიან მომწონს, მაგრამ არ ვიცი, მე მგონი რომ მთელი ხელოვნებაა და იქნება ამის საშუალება. მე მინდოდა ვიდრე აი ესე ოფიციალურად ხო, მე დამავიწყდა და მეთქვა, რომ ეს წიგნები კანადიდან ჩამოვიდა მაროკოში და მაროკოდან მერე 3-4 ქალმა ვატარეთ, ასე ვთქვათ. ქალბატონი ნათელას ქალიშვილიც მოგვეხმარა და აღარ ვამბობ. არა, ეს ყველაფერი ადვილად გადასატანი იყო, იმიტომ რომ ჩვენ ისეთი სიამოვნება მივიღეთ მაროკოში, რომ შეიძლებოდა თქვათ მაინც და მაინც არა, იმიტომ რომ გაგვანებივრებს, იმიტომ რომ ჩვენ ყავს არაჩვეულებრივი მაროკოელი სიძე, შორენა ასთავიშვილის მეუღლე ნაბილი, რომელიც კასაბლანკაში დაგვხვდა და კასაბლანკა ამ დროს 200 კილომეტრზეა კენიტრადან, სადაც კონფერენცია იყო, დაგვხვდა აეროპორტში, მიგვიყვანა, დაგვაბინავა, მერე მოგვაკითხა, დაგვასაჩუქრა და ისევ წაგვიყვანა აეროპორტში და გამოგვაგზავნა, ასე რომ ეს აი ეს მგზავრობის, ასე ვთქვათ, სირთულეები მაინც და მაინც არ გვიგრძნია. და ამდენად არ იყო პრობლემული, რომ წამოგვეღო ჩვენ ეს წიგნები. ოღონდ სამწუხაროდ ვერ მოვახერხეთ, იმიტომ რომ ეს ისე მგზავრობის პრობლემასთან იყო დაკავშირებული, ვერ მოვახერხეთ, რომ თითოეული მონაწილისათვის ორივე წიგნი შეგვეთავაზებინა. ამიტომ ყველა მიიღებს იმ ვთქვათ წიგს, ლურჯს თუ მწვანეს, ასე დავარქვით, ხო, სადაც მისი სტატიაა გამოქვეყნებული. მაგრამ ძალიან კარგად მოიფიქრეს იქ ორგანიზატორებმა, სრულიად სიმბოლური თანხა გადავიხადე, ეს იყო ალბათ 3 წიგნში, ეს 2 ეს და კიდე ერთი მესამე იქაური მასმიძლის ერთ-ერთ წიგნში, თითოში 5 евро, იმისათვის რომ ეს ეგრეთ წოდებული ფლეშკაზე ჩაეწერათ და მაქვს ელექტრონული ვერსია ორივე წიგნის და ნებისმიერ მსურველს, მონაწილეებს, არა მონაწილეებს შეგვიძლია გამოგიგზავნოთ. ოღონდ გახსნის პრობლემა იქნება, უნდა იცოდეთ, რომ ეს იტვირთება ვენადან არის ძალიან მოცულობითი, 500 გვერდს აჭარბებს თითოეული წიგნი. ატვირთვის დროს თვითონვე სისტემა Google Drive-ში აგზავნის. გადაჰყავს Google Drive-ში და ასე აგზავნის და თქვენს გახსნის დროს უკვე პროცესი უნდა განახორციელოთ, ასე ვთქვათ. ასე რომ
მომწერეთ, ვისაც გაინტერესებთ, რომ ორივე ეს წიგნი მიუხედავად იმისა, რომ მიიღეთ მონაწილეობა, არ მიიღეთ, მაგრამ გაინტერესებთ, გამოგზავნეთ, რომ ძალიან ბევრ საინტერესოს წაიკითხავთ, იქნება ეს ბატონი ზურაბ პაპასკირის სტატია, რომელსაც დარწმუნებული ვარ ჩვენ თუ ეს კარგად გავავრცელეთ, ასე ვთქვათ, უნდა გქონდეს ძალიან დიდი გამოხმაურება ბატონი თემურ განცელაძის, ქალბატონი ნუკა აბაკელიას, არ ვიცი, ნუ ყველას ვინც მიიღო მონაწილეობა, ქალბატონი მანანა ტაბიძის, რომელმაც ძალიან დასაბუთებულად გასცა პასუხი, რატომ არ შეგვიძლია გადმოვიტანოთ თონ შვეიცარიის მაგალითი, როდესაც ენობრივი მოწყობის პოლიტიკაზე საუბრობთ და ასე შემდეგ, ასე რომ ქალბატონი ნინო ბრიცხალავას არაჩვეულებრივი სტატია ერთენოვანი ქვეყნების პრობლემა თვითონ სათაური კონფერენციის გვეუბნება, რომ ენა და ტერიტორია იმდენ განსხვავებულ პრობლემასთან არის დაკავშირებული და პრინციპში ყველაფერთან, რაც ტერიტორიაზე ხდება და რაც ენაში ხდება, ასე რომ გამართლებულია ის გადაწყვეტილება, რომ 2 წელიწადში ერთხელ გაიმართოს ხოლმე ასეთი კონფერენცია და ვინცაც პირველში ან მეორეში ან მესამეში არ მიუღია მონაწილეობა, მასაც შეუძლია თქვენ შეგიძლიათ თქვენს კოლეგებს აცნობოთ ეს, როგორც კი გამოქვეყნება მეოთხე უკვე კონფერენციის, ასე ვთქვათ, თარიღები, დედლაინი და მე იმ ძველ მისამართებზე ყველას მოგწერთ აუცილებლად და სასურველი იქნება, რომ ყველა თქვენთაგანმა მიიღოს მონაწილეობა. მე მინდა, რომ ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ჩვენი კონფერენციის ორგანიზებაში ძალიან დიდი დახმარება გაგვიწია ქალბატონი გაგუტიძე აქ არ ბრძანდება, ქრისტინა ადეიშვილმა, რომელიც ახლა აქ არის, არ ვიცი თქვა თუ არა კიდე რა სიკეთე მოაქვს ასეთ კონფერენციებს, თქვა? ახლა ივლისში ჩვენ ქრისტინას დავაქორწინებთ ტრენტოს კონფერენციის მასპინძელზე. ხო და აი ასე და ვისაც მგზავსი თავგადასავლების სურვილი გაქვთ, შეიძლება მიიღოთ მონაწილეობა ასეთ კონფერენციებში. ხო, ყოველ შემთხვევაში ნინოს და ქალბატონას და ქალბატონ ნინოს ჰქონდათ პატივი რომ გაეცნოთ ეს ჩვენი მომავალი სასიძო. მე გავბედე, მოხოთ მათ შევეკითხე და Facebook-საც გამოვაქვეყნე მათი ერთად გადაღებული სურათი და მე აწრია და მთელი Facebook-ი და ულოცავდნენ ეს რა კარგი რამ მოხდა რომ, მაგრამ ის ალბათ ნამდვილად აქ საქმე. ასე რომ კიდევ ერთი სიკეთე, რომელიც ამ კონფერენციამ მოიტანა. მადლობა უნდა უთხრა ჩემს სტუდენტებს, რომლებიც მთელი 5 დღის განმავლობაში, 6 დღის განმავლობაში ხვდებოდნენ სტუმრებს, მათთან ერთად საუბრობდნენ. სტუმრები იყვნენ ძალიან ღია, სულ ყველა არაჩვეულებრივი. ჩამოუხდებოდნენ ხოლმე ამ სტუდენტებს და ესაუბრებოდნენ, ვიდრე სესიები დაიწყებოდა. და ამგვარად დღეს ვერ ხვედავ, უნდა მოსულიყო, სად არის? მოხვედი? აბა შენ მაინც ადექი, შენ და ქრისტინა ხართ ჯერჯერობით. ხო. კი ბატონო. და თავისთავად ცხადია უნივერსიტეტის ადმინისტრაციას, რომელმაც ყველანაირად შეგვიწყო ხელი, რომ ის კონფერენცია ისე ჩატარებულიყო, რომ დასამახსოვრებელი ყოფილიყო. ყავდა ჩვენ იმ კონფერენციაზეც, კანადის კონფერენციაზეც, ჩვენს კონფერენციაზეც და მაროკოს კონფერენციაზეც ერთ-ერთი ქურთი წარმოშობის სალი აკინი, რომელსაც არაჩვეულებრივი იუმორი აქვს და რომელიც რამდენჯერაც გადამეყრებოდა, სულობდა არა საქართველოში უკეთესი იყო. არა, მე ვეუბნებოდი რომ არა. იყო ძალიან კარგი იქაც, ძალიან კარგი აქაც, ძალიან კარგი და რა თქმა უნდა, ყველა ვეცდებით რომ მაღალ დონეზე ჩატარდეს ყოველთვის ასეთი კონფერენცია. ვისარგებლებ შემთხვევით და გაცნობებთ რომ ახლა ვართ სხვა კონფერენციის მზადების პერიოდში ჩვენს უნივერსიტეტში 3, 4 და 5 ოქტომბერს ჩატარდება ასეთი ძალიან ზოგადი ხასიათის სათაურით კონფერენცია 21 საუკუნის 21 გამოწვევა ჰუმანიტარულ და სოციალურ მეცნიერებებში. ასე რომ მარტო ენა და ტერიტორია არ არის ძალიან ვრცელი, ეს ჩვენი ახალი კონფერენციაც არის ბევრის მომცველი, რა თქმა უნდა იქ დედლაინი ყველანაირი დასრულებულია, მაგრამ 93 მომხსენებელი, ოღონდ 88 მომხსენება მაინც გვექნება, ასე ვთქვათ. და საკმაოდ ოღონდ ეს არის
აი იმ კოლეჯის, რომელიც ჩვენ დავაარსეთ 2012 წელს, ეგრეთ წოდებული რეგიონალური ფრანკოფონული სადოქტორო კოლეჯი ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის უნივერსიტეტებისათვის, გაერთიანებულია 15 უნივერსიტეტი ამ რეგიონის. 3 წელიწადში ერთხელ არის ახალი დირექტორი ინიშნება, პირველი 3 წელი ვინმე და ჩვენს უნივერსიტეტში ასე ვთქვათ გაიხსნა, მე ვიყავი, ახლა ჩემი კოლეგა მოლდოველი, რომელიც იქნება შემდეგ კონფერენციაზე და ამას იმიტომ გეუბნებით, რომ 2017-ში 5 წლის თავი უსრულდება ამ კოლეჯს და ჩვენ გვექნება ასე ვთქვათ აღნიშვნაც, გარდა იმისა, რომ იქნება კონფერენცია, იქნება აგრეთვე და აღსანიშნი იმდენად არის, რამდენადაც როგორც დავგეგმეთ, ყოველწლიურად ტარდება დოქტორანტთა კონფერენცია, ოღონდ დოქტორანტთა კონფერენცია ჰქვია, მაგრამ იქ უფრო მეტად პროფესორები იღებენ ხოლმე მონაწილეობას. ამჟერად მაგალითად 88 მოხსენებიდან 24 არის მხოლოდ დოქტორანტი, დანარჩენი სხვადასხვა უნივერსიტეტებიდან პროფესორები, დამოუკიდებელი მკვლევრები, უკვე 15 ქვეყნიდან. ახლა მთლად 26 ქვეყანაა, 20 ქვეყანა ვეღარ დავფარეთ, ასე ვთქვათ. და ამავდროულად ამ კონფერენციაზე ხელი მოეწერება ჩვენს მორიგ შეთანხმებას მონპელიეს უნივერსიტეტთან 2000-დან მოყოლებული ჩვენ გვაქვს თანამშრომლობა ამ უნივერსიტეტთან და უკვე ახალ ხელშეკრულებას მეოთხე ხელშეკრულებას მოეწერება ხელი და იმავდროულად ჩატარდება პირველი შეკრება აღმასრულებელი კომიტეტისა გახლავთ რომელი ასოციაციის ფარგლებში ჩვენ ეს სადოქტორო კოლეჯი დავაარსეთ. შეიძლება გაგიჩნდათ შეკითხვა, რას ემსახურება სადოქტორო კოლეჯი? რა თქმა უნდა, ჩვენ არ ვამზადებთ ასე ვთქვათ დოქტორანტებს და ხარისხს არ ვანიჭებთ, მაგრამ ვეხმარებით სხვადასხვა სემინარების მოწყობაში, თუნდაც ასეთი კონფერენციების მოწყობაში, პუბლიკაციებში, რომ მათ მოახერხონ და წარმატებით განახორციელონ კვლევა და დაიცვან თავიანთი ნაშრომები და რაც თავარია არის საშუალება, რომ გქონდეთ თანახემძღვანელობა ევროპის სხვა უნივერსიტეტების პროფესორებთან და ამის საშუალებას ეს სადოქტორო კოლეჯი მათ აძლევთ. და ჩვენი უნივერსიტეტის კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადო, იმიტომ რომ საიტი, რომელიც შეიქმნა ამ კოლეჯისათვის, ეს იმართება ჩვენი უნივერსიტეტის მიერ და კრებულიც გამოიცემა ყოველწლიურად ჩვენი უნივერსიტეტის მიერ. 3 კრებული ჩვენ ამას წინათ წარვადგინეთ. უკვე გამოცემულია მეოთხე უნდა გამოვიდეს ახლა აგვისტოში და შემდეგ მეხუთე გამოვა ამ კონფერენციის შემდეგ არის როგორც ელექტრონული ვერსია, ასევე ბეჭდითი. ახლა მინდა გკითხოთ თუ გაქვთ სურვილი რომ თქვენი შთაბეჭდილებები, მიუხედავად იმისა, რომ ჯერ თქვენ არ გინახავთ ასე ვთქვათ, კრებულები ორმა ადამიანმა მაინც ნახა. პრივილეგირებულები არიან ქალბატონი ნინო პირცხალავა და ქალბატონი ნათელი მაღლაკელიძე, მათ ატარეს თავიანთი ზურგით, ამიტომ მათ სახში უკვე ჰქონდათ ეს კრებულები და აქვთ. ხო და დანარჩენებს არ გინახავთ, მაგრამ იმედია მაინც გაქვთ რაღაც დაგამახსოვრდათ იმ კონფერენციიდან რომელიც ჩავატარეთ და სხვადასხვა იყო ხოლმე გაცხოვებული კამათი და კიდევ მადლობა უნდა მიუთხრა ჩემს კოლეგებს, რომლებმაც ბევრი იშრომეს და გადათარგმნეს ის ქართული ტექსტები, რომლებიც წარდგენილი იყო კონფერენციებზე და მონაწილეებს დიდი ინტერესი ჰქონდათ ხოლმე რაზე საუბრობდნენ ჩვენი კოლეგები ქართულ ენაზე, ამიტომ ნაჩქარევი თარგმანი იყო ბუნებრივია, მე ის ყველაფერი დაიხვეწა და ისე დაიბეჭდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამან მისცა საშუალება ჩვენს უცხოელ კოლეგებს რომ გაცნობოდნენ იმ მოხსენებებს, რომლებიც ქართულად კეთდებოდა და ქართველი მეცნიერები მარტო საკუთარ წვენში არ ეხარშებოდნენ, ასე ვთქვა და მარტო ქართველ კოლეგებს არ ჰქონდათ საშუალება მათი მოსმენის. ასე რომ ძალიან ბევრი სამადლობელი მაქვს ყველას მისამართით და იმედია რომ დარწმუნებული ვარ დამსახურდა. სიამოვნებით შევასრულებ იმ პროცედურას, რასაც ქვია ასე საზეიმოდ თქვენთვის განკუთვნილი კრებულების გადმოცემას. ნინოსთვის და ქალბატონთათვის არ მეთქვამს, როგორი შეცდომა დავუშვი მე წიგნების წამოღების დროს. როგორც ჩვენ შეგვეშალა რომ კრებულში იყოს სტატია. ასევე შემეშალა რომ და წამომიღო ლურჯი წიგნი 5 ზედმეტი ეგზემპლიარი წამოვიღე ისევ მწვანე. რაღაცა
ძალიან მხიბლავს რაღაცა. ანუ ქალბატონ ნინოს და ქალბატონ ათელას თავიანთი ეგზემპლერები აქვთ. ბატონ დავით მალაზონიას თხოვდა, ნინო თუ მოვიდა ჭიაბრიშვილი ორივეს ერთად თუ არა და ბატონ დავითს. თქვენ მოგეცით. აღარ მომინიშნე ხო? შეიძლება და წაგეღოთ მეორეც. ხო. ბატონ თეიმურას თხოვ მაშინ გვანცელაძეს. ეს არის თქვენთვის და თქვენი ქალიშვილისთვის. იყო სამი მოხსენება ასეთი, რომელსაც ორ-ორი ავტორი ჰყავდა. ერთ-ერთი ასეთი გახდათ ბატონ თეიმურას თავის ქალიშვილთან ერთად, გვანცასთან ერთად, დათოს და ბატონ დავითს და ქალბატონ ნინოს ერთი მოხსენება ჰქონდათ და კიდე ჩვენ ყავდა მოხსენებლები ახალციხის უნივერსიტეტიდან, ქალბატონი გულნარა ჯანოვა და მაია კუხჩიშვილი, ვერც ერთი ვერ ჩამოვიდა, იმიტომ რომ ისინი ახლა სხვა კონფერენციაზე არიან წასულები, მაგრამ მათთვისაც არის ეს კრებულები. კი ბატონო, გაგატანთ სიამოვნებით. ქალბატონ მანანა დაბიძეს და ბატონ როლანდ თოფჩიშვილს ეს კრებული. ეს არის ლურჯი. ახლა გადავედი მწვანე კრებულზე. ბატონო? არა. იმის დანიშნულება სხვა რამ არის. არა, კი, თქვენთვის არის ქალბატონო ნუკა. ინაღამ გადაგიყვანეთ მწვანე წიგნში. ეს თქვენთვის არის. ბატონ ზურაბ პაპაცკირს თხოვ. ბატონი პაატა ბუხრაშვილი არც გამომეხმაურა და არც მოსულა დღეს. ქალბატონ მანანას ჯავახიშვილს. ნინოს, ქალბატონ ნინო როდონაიას. თინათინს. ანუ ათინათი მამაცაშვილ კობახიძეს. და ქალბატონ სიბილა გელაძეს ვთხოვ. მართლა ძალიან მადლობელი ვარ ქალბატონ მზაღოსი, რომ ასე აქტიურად ახერხებს ყოველთვის ყველანა არც ერთ კონფერენციას კრებულის გამოცემას არ გაუშვებს ხელი და შესაძლებლობას, რომ ყველა მხრით მართლა წარმოჩნდეს უნივერსიტეტის საქმიანობა და სტუდენტებთან საქმიანობა, ის სადოქტორო კოლეჯის სკოლაც ასევე დიდ როლს ასრულებს. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ქალბატონ მზაღო ამისთვის და ჩვენთვის აი მანანამ თქვა და ხა ცოტა უნდა გავაგრძელო შექებათ, ჩამithვლით ამას. ქალბატონ მზაღო არა მარტო ვთქვათ ისეთი უფრო შედარებით ზოგადი თემა, როგორც აი ენა და ტერიტორია, ეს ფრანგული სპეციალისტისაც შეიძლება საერთო იყოს და ქართულის და ჩინურისა, სულეთ კონკრეტული, მაგალითად შუა საუკუნეების კვლევები, რომელშიც ქალბატონ მზაღოს არა მგონია რამე პროფესიული ინტერესი ჰქონდეს თქვათ განსაკუთრებული, მაგრამ უდიდესი, აი არ ვიცი, ასეთი თავდადება, რაც იმ ორი კრებულის გამოცემას, ორი კონფერენციის მომზადებას, იმას რომ ვთქვათ, აი ქართლის ცხოვრების, ისტორიული ნარატივების თარგმნაზე ყოფილიყო ეს პროექტი ფრანგებთან ერთად და აი რა ვიცი, მე მაგათაც ხვენია ხოლმე, როცა ქალბატონ მზაღო სულ ესე დაგვდევს, რომ აბა ეხა იქ, აბა აქ წადით, უთხრათ ეს გავაკეთოთ, იქნებ ავიღოთ ეს და ეხა მე ეს ქართულ-სომხური ურთიერთობები მაგალითად შუა საუკუნეებში ნამდვილად რა ვიცი თქვენი ასე ვთქვათ გულშემატკივრობა ძალიან დასაფასებელია და იმედი მაქვს რომ ის მთელი თქვენი ეს ინტერესები ძალიან დიდ პროფესიულ კამათში გადაიზრდება და თუნდაც ის შუა საუკუნეების თემები რაც თქვენ წარმოიწყეთ ბატონ ჟერარ დედაიანთან ერთად და რომელსაც რამდენიმე მშვენიერი კრებული მოყვა კიდევ გაგრძელდება. ახლა ოროსნები დიდად ვერ დაგაიმედებთ, რომ ჩვენ გვერდში დაგიდგებით, ვეც საკუთარი მოხსენებების მოტანაც ვერ მოახერხეთ ბოლომდე, მაგრამ თქვენია ყოველ შემთხვევაში. ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ ყველას წინაშე.
ეხლა ვინც უკვე გადაათვალიერა ახლა. ეს ციგნები ვინც გაუჩნდა შთაბეჭდილება რაიმე. მანამ რაღაცა გეტყვი. როგორც მე აღარ მახსენებ. აღარ გავხსენებ. მოგესალმებით. 2-3 სიტყვა მინდა ვთქვა ამ კონფერენციის შესახებ, რომელსაც უმრავლესობა ესწრებოდით, მაგრამ ჩემთვის აი რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო, რომ ეს კონფერენცია იყო მართლა ინტერდისციპლინური, ანუ მოხსენებები იყო, აი ფაქტობრივად ჰუმანიტარული მეცნიერებების, აი თითქმის ყველა დისციპლინა მოიცვა და აი ყველა საკითხი იყო ძალიან ფართო და ნუ გარდა იმისა, რომ ჩვენ უამრავი ჩვენი უცხოელი კოლეგა გავიცანით, მათ გაიცნეს ჩვენი კულტურა, ჩვენი მოხსენებები, ჩვენი თქვათ აკადემიური მიღწევები, ჩვენი დონე და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ ჩემთვის ძალიან დიდი შენაძენი იყო არა მარტო თქვათ აი ამ დონეზე, აი კოლეგიალურ დონეზე, არამედ ბევრი რამ მოვისმინე, აი ზოგადად აი ეს ინტერდისციპლინური კვლევების კუთხით და ამ თვალსაზრისით მიმაჩნია, რომ ეს კონფერენცია ძალიან ზოგადად ამ ფორმატი ამ კონფერენციის ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესოა და კარგია, რომ ეს გრძელდება და აი ეს ჩვენი კანადელი კოლეგების ასე თქვათ ინიციატივით არ წყდება და დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენი უნივერსიტეტი მუდმივად იქნება ჩართული ამ პროცესში და შეეცდება, რომ თავისი წვლილი შეიტანოს და ეს არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი გზა, საერთოდ ჩვენი ქართული, ასე თქვათ, აკადემიური მიღწევების გატანისა მსოფლიო მასშტაბით. და ვთვლი, რომ ჩვენი უნივერსიტეტი და ქალბატონი მზაღოს დამსახურებით, რა თქმა უნდა, ამ თვალსაზრისით არის, ასე თქვათ, ავანგარდში, ქართულ აკადემიურ სივრცეში და ეს ამის აღნიშვნის გარეშე ნამდვილად აქედან ვერ წავიდოდი. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო მზაღო. მინდა გითხრათ, ეხლა ვებადნოთ. მინდა გითხრათ, რომ როდესაც ასე მიმოწერა ქონდა და ვუგზავნით ერთმანეთს ტექსტებს ერთ დღეს ვიღებ, რომ მეგონა რომ დაცრულდა უკვე ამაზე მუშაობა და ამოვისუნთქე მეგონა, წერენ ჩემი კოლეგები, რომ გვინდოდაო, რომ ქართული და ფრანგული ტექსტები, თქვათ, აი ერთ მხარეს ერთი და მეორე მხარეს მეორე ყოფილიყო, მაგრამ სამწუხაროდ ქართული ტექსტები უფრო დიდი მოცულობის აღმოჩნდა ვიდრე ფრანგული და შესაბამისად არის ქართულად ფრანგულად ერთმანეთს მისდევს მოკლედ ტექსტები, მაგრამ ყველაზე საინტერესო ის იყო, რომ ძალიან გრძელიაო ქართული სიტყვებიო და ძალიან დიდ სივრცეს იკავებს, ანუ გამოტოვებული ადგილები სიტყვებს შორის და უნდა გადატანა გააკეთო. ნუ ახლა მე დავფიქრდი და ვიფიქრე, რომ გადატანას პროგრამულად თუ გავაკეთებდი, სიტყვა გაწყდებოდა იქ, სადაც არ უნდა გაწყდეს ქართულად. ამიტომ ეს ყველაფერი გავაკეთე ხელით. და რამდენჯერ გადავიკითხე, აღარ მახსოვს თითოეული წიგნი, მაგრამ მე რომ გადავშალე წიგნი, კიდე კარგი მაკალაშხი აქ არ არის, სწორედ მის ტექსტში გამეპარა ერთი რაღაც. და თუ კი, ამას მივხვდი, მაგრამ მე მაინც მინდოდა, რომ ძალიან სრულყოფილი ყოფილიყო და მე მით უმეტეს ზოგჯერ როცა უნდათ ხოლმე რომ რაღაცაში გამოგედავონ, მოძებნიან ყოველთვის სადგმელს და რომ არ ყოფილიყო, რომ არასწორად არის გადატანილი. მოკლედ ეს თავგადასავლიც გადაგვხდა, მოვწადით ბატონო. უპირველეს ყოვლისა მე რა თქმა უნდა მიუხედავად იმისა, რომ ქალბატონი მზაღო წინააღმდეგია, მაინც მინდა მას განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო, იმიტომ რომ არა ქალბატონი მზაღო და მისი მონდომება არც ეს კრებული გამოიცემოდა, ის კონფერენციაც არ ჩატარდებოდა, რაც მთავარია, ჩვენი სათქმელი არ გააღწევდა იმ ქვეყნებში, სადაც ამ კრებულებს მკითხველი ეყოლებოდა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, არა მარტო თითოეული ჩვენგანისათვის, როგორც ავტორებისათვის, არამედ მთლიანად ქვეყნისათვის. მე სწორედ ეს ვხიბლავს, რომ ამ კრებულის თემატიკა იყო ძალიან მრავალფეროვანი და ყველა მნიშვნელოვანი პრობლემა, რაც კი ჩვენი ქვეყნისა და ჩვენი სახელმწიფოს წინაშე დგას, პრაქტიკულად დასმულია და ქართული პოზიციაც გამოხატული ამ პოზიციამ ნაშრომებში, ეს მე მახსოვს მაშინდელი თეზისებიდან და აი ეს ინფორმაცია ერთობლიობაში მთლიანად რომ მიდის მასშტაბურად დაუშვათ რომელიღაცა ფრანგულენოვანი ქვეყნის მკითხველამდე ეს ძალიან შეიძლება ითქვას რომ განსაკუთრებული მოვლენა. მოიხსენებათ ჩვენ დიდი ჩამორჩენა გვაქვს ბევრ დარგში, იმ თვალსაზრისით რომ ჩვენი ნაფიქრი, ჩვენი ნააზრევი, ჩვენი პოზიცია არ მიდის ხოლმე იქ, სადაც ის უნდა მივიდეს. წერთ ყველაზე ხშირად ქართულად, ვიხარშებით საკუთარ წვენში, მაგრამ
იმ საკითხებთან დაკავშირებით, სადაც ჩვენ დიდი პრობლემები გვაქვს. ლიტერატურა იწერება რუსულად, იწერება ინგლისურად და მსოფლიოს წამყვან ქვეყნებზე. სამწუხაროდ ფრანგული ამ ხრივ ჩვენ საკმაოდ ესეთი შეიძლება ითქვას რუსული ტერმინი უშერბნი, ანუ ნაკლოვანი იყო, ვინაიდან ფრანგულენოვანი ლიტერატურა ჩვენთვის ყველაზე ნაკლები ხელმისაწვდომი იყო უმრავლესობისათვის. აი ეს ორი კრებული სწორედ ამ ნაკლის გამოსწორებისა და უკეთესობისკენ გადადგმული ნაბიჯი გახლავთ და ამისთვისაც განსაკუთრებული მადლობა პირადად თქვენ და ყველას, ვინც ამ კრებულის მომზადებაში მონაწილეობდა. ერთ-ერთ რამეზე მწყდება გული, თქვენ გახსოვთ რომ საინტერესო ეს ჩართვა იყო ენდრიუ ანდერსენის აფხაზეთის პრობლემაზე და ის ინგლისურად გამოქვეყნდა ის სტატია, მაგრამ მწყდება გული რომ ქართულად ის არ ვთარგმნეთ და ქართულადაც არ დაიბეჭდა. თუმცა საქართველოში ჩვენს მეცნიერებს მე მგონი არ უჭერთ ინგლისურენოვანი ლიტერატურის გაცნობა და იმედია რომ გამოეხმაურებიან და რაც თავარია რომ მე იმედი მაქვს რომ აი ამ ეს კრებული არ იქნება უბრალოდ იმიტომ რომ გამოვიდა კონფერენციის მასალები და ჩვენი დაუკმაყოფილით იმით რომ ჩვენი სტატიები აქ გამოქვეყნდა, არამედ იქნება გარკვეული გამოხმაურება ჩვენი კოლეგების ნაზრებზეც. დადები იქნება საკამათო იქნება თუ როგორიც არ უნდა იყოს, ოღონდ გამოხმაურება აუცილებლად ბატონო ზურაბ. ბატონი ზურაბ პაპასკირი. მეც მინდა შევვერდე მადლიერებას, რაც გამოხატეს პირადად თქვენს მიმართ და აი ამ კონფერენციის ორგანიზატორების მიმართ. მართლაც დიდი საქმე გაკეთდა და მე მაყოფილი ვარ იმით, რომ აი როდესაც კონფერენციის მასალები იბეჭდება, ძირითადად იბეჭდება ძირითად თეზისები ან მოკლე ვერსიები. და პირველი შემთხვევა იყო, როდესაც მე თქვენ მითხარით პირდაპირ, რომ სრული ვერსია, უფრო სრული ვერსია, მე სადღაც 7-8 გვერდი მქონდა და მოხსენებისთვის რაც საჭირო იყო, ის მოხდა გაკეთებული და ეს 15-16 გვერდამდე ავიყვანე მახსოვს და ეს მთლიანად დაიბეჭდა და თან დაიბეჭდა ორ ენაზე. ეს არის მართლა დიდი ფუფუნი. ძალიან ის მე ვხედავ რომ იქ ჩემი 15 იყო, მე ცოტა იმას ვამცირებ ხოლმე, ეშმაკურად ვაკეთებ ყველაფერს, რომ მაინც და მაინც თვალში არ ეცეს რედაქტორს აი მისი სიდიდე. ეს ერთი და მეორე, აქ მართალი ბრძანა ბატონმა თემორმა, ფრანგული ცოტა ფრანგულენოვანი სივრცე ცოტა დაიჩაგრა. ახლა ჩვენ კავკასიოლოგებმა, ქართველოლოგებმა მშვენივრად ვიცით, რომ მე-19 საუკუნეში და მე-20 საუკუნის პირველ ნახევარშიც ფრანგული იყო წამყვანი ენა. თავის დროზე ზურაბ ანჩაბაძემ, როდესაც უნივერსიტეტი გავხსენით სოხუმში, ინსტიტუტიდან უნივერსიტეტი გაიხსნა, საგანგებოდ ის ფრანგულენოვანი იყო თვითონ ბატონი ზურაბი და ესე იგი საგანგებოდ კატეგორიულად ვინც რასაც სწავლობდა ინგლისურს, გერმანულს, სკოლაში არ ჰქონდა მნიშვნელობა, ისტორიის ფაკულტეტზე 4 წლიანი კურსი შემოიღო ფრანგულის. და მეც მქონდა ცდუნება, ახლა მასწავლებელი ვიყავი, მაგრამ ჩემ სტუდენტებთან ერთად მხოლოდ ერთი სემესტრი გაუძელი და ვეღარ გავკაჩე, როგორც იტყვიან ეს. მენანებოდა ყოველთვის, რომ ეს კავკასიოლოგიის ენა იჩაგრებოდა ამ მიმართულებით და არა და საჭიროცა მე მგონი რომ ფრანგულადაც დაიბეჭდოს და მე ისიც მიხარია რომ პირველი ფრანგულენოვანი პუბლიკაციაა ჩემთვის ფრანგულ ინგლისურად და გერმანულად მაქვს პუბლიკაციები და ახლა ეს არის პირველი ფრანგული პუბლიკაცია და თქვენ მადლობა ამისთვის. მე აღთოვანებული ვარ აი რომ ჩავხედე თქვენ კიდე კარგი რომ მე შემოგთავაზეთ რომ ჩავხედე ამ გამოცემას უმაღლეს დონეზეა პოლიგრაფიულად შესრულებული და წარმატებას გისურვებ თქვენს. დიდი მადლობა. მადლობას გადაგიხდით ყველას მობრძანებისთვის, ინტერესის გამოჩენისთვის და იმედი მაქვს რომ ქალბატონბელას აქვს კონფერენცია ილია ჭავჭავაძეზე თუ არ ვცდები ოქტომბერში კიდე გაქვთ დედლაინი ხო და წელს ილია ჭავჭავაძის წელია და არ შეიძლება რომ ეს არ აღინიშნოს ბუნებრივია მე ჩემ სტუდენტებთან ერთად აღნიშნავ ასე ვართ მოლაპარაკებული დაგვატიჟებთ მე აუცილებლად როგორ ხედავენ ილია ჭავჭავაძის სტუდენტები ასეთი სათაურით ჩემი ილია ჭავჭავაძე ხო
და კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის და მომავალი თანამშრომლობის სურვილით გემშვიდობებით.